Сахалаку сасамартлоши гела мамаладзис сакмис ганхлова мимдинариобс мас браладедеба депутатებისთვის ფიზიკური შეურაცხყოფის მიღება. Прокуратурам сахалаку сасамартлос сакме гушин гадаугзавна браладебис мхаре 2000 ლარიან გირაოს ითხოვს. Გამოძიების მიხედვით გინდება რომ გელა мамаладзем 8 თებერვალს პარლამენტის депутатებს შეერა თაქთაქიშვილს ელგო რატიანსა და მოქალაქე გიგან ასარძეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენა. Сакме ხულიგნობის მუხლით არის აღძრული.